რამდენიმე დღის წინ კიდე ერთი გმირი შეემატა ჩვენ ქვეყანას. 112-ის გმირის წოდება მიენიჭა 11 წლის ლიზი დარსალიას, რომელმაც 112-ში დარეკა და ამით ახალგაზრდა ბიჭი გადაარჩინა. აპლოდისმენტები ლიზის. გამარჯობა, დიახ. ახალგაზრდა ბიჭი გახდეს თუდად. რომელ რაიონში იძახებთ? თბილისში, თავგატონო. რაიონი? მოსკოვის გამზირი ქიზბერაულის ესაზღვრება. გასაკეთებელი. 25. ბრავო, დამბურძგლა. დღეს ლიზი ჩვენი სტუმარი აქვს, თხოვთ მივესალმოთ ლიზი დარსალია და 112-ის წარმომადგენელი სალომე გელუტაშვილი. გამარჯობა, გამარჯობა, როგორიანები. თხოვთ. მოგვიყევი, აბა ლიზი, რა მოხდა? ერთ სამამოს ბიძა ჩემი გახდა ავა და ჩემი ოჯახის წევრები იმდენად ემოციაში იყვნენ, რომ გადავწყვიტე მე და ამერიკა 1-1-2-ზე. მართლა? აპლოდისმენტები. და შედეგიც გამოიღო შენ მაზარმა, ხო? ხო, კარგად არის ბიძა. კი. სასწავლებლად მიყარი. მიხეილ ჯავახიშვილის სახელობის 124 საჯარო სკოლაში. ვა, მე ვსწავლობდი, იცი, 124 სკოლაში. კი. ალბათ ამაყობს, ხო, 124 სკოლაში მიყოფა. ლიზი ნამდვილად საამაყო გოგოა, იმიტომ რომ ხშირად უფროსებსაც კი ძალიან გვიჭირს ხოლმე, შესაძაც გადაუდებელი სიტუაციაა და გვინდა რომ ძალიან სწრაფად უთხრათ ოპერატორს რა ხდება, სად ვარ და ასე შემდეგ, მისამართი ძალიან ხშირად უფროსებიც ვიბნევით ხოლმე. და ლიზი სწორედ ამიტომ არის გმირი, რომ არ დაიბნა, ძალიან ზუსტად მიაწოდა ოპერატორს მისამართი, თან ცოტა სწრაფად უნდა ეთქვა რომ მალე მისულიყო შესაბამისი ბრიგადა მასთან და ამიტომ სწორედ ლიზი გახდა გმირი. მოკლედ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის ბავშვები ყავს, ხო? კი, რა თქმა უნდა. ეს ნამდვილად საამაყოა. 2016 წლიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 ყოველ წელს აჯილდოვებს იმ ბავშვებს გმირის წოდებით, რომლებმაც იციან ზუსტად რა დროს უნდა დარეკონ 112-ში, როგორი რეკება და ასე შემდეგ, და ბავშვებმა იციან, რომ 1-1-2-ზე უნდა დარეკონ პირდაპირ ყოველგვარი პრეფიქსის აკრეფის გარეშე და ასევე იციან, როგორ უნდა ითანამშრომლონ ოპერატორთან სწორად. Ну, ვინც ათამდე არისო და ეხლა უკვე მაგალითი მივიღე, ხო? ალა უნდა იცადეს. ლიზი, შეგიძლია შენი ჯილდო გაჩვენო? ვაუ! სასიამოვნო არის შენი ახალი სტატუსი, მოგწონს გმირო. აუ, მეც მაქვს ერთი თხოვნა. ლიზი, შეგიძლია ერთხელაც დარეკო 112-ში და უთხრა, რომ ერთი ბიჭია ცუდად თქო, ძალიან ცუდად არის, გუბლიანის ხუჩი რაღაც ჟილეტი თუ რაღაც აცვცია შაშას. იქნება მიეშველო, რაც აწალია ძალიან და. ჩემი აზრით ჟილეტი სულაც არ არის ცუდი და ამიტომ საჭირო არ არის დარეკვა. ხო, ხო, მეც ეგრე ვფიქრობ, ლიზი, მეც ეგრე ვფიქრობ. გარდა ამისა, აღნიშნული ზარი იქნებოდა არამიზნობრივი, იმიტომ რომ ნამდვილად არ უჭერს და უხდება, ხედავთ ეს ჟილეტი. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩემთან. ჩვენი სტუმრები იყვნენ ლიზი დარსალია და სალომე გელუტაშვილი. კარგად. მადლობა, რომ მოგზანდით. მადლობა, ნახვამდის. აგაგზანდებოდეთ.